მოგესალმებით, დღევანდელ ვიდეოში ჩვენ მტერს გავააქტიურებთ, მას ლოგიკას დავუწერთ, მას ვთქვათ მოქმედების ლოგიკას. მოდით ჯერ კიდევ ერთხელ განვიხილოთ მტრის სტრუქტურა. ჩვენ გვაქვს enemy, parent object-ი, რომელზეც box collider-ი და script-ია და გვაქვს sprite, რომელზეც დევს animator-ი და sprite render-ი. მოდით შევიდეთ working enemy script-ში. სანამ შევალთ, ახსნათ რა უნდა გააკეთოს ჩვენმა მტერმა. ესე იგი, ჩვენი მტერი უნდა ჰქონდეს რაღაც საწყის და საბოლოო პოზიცია, რომელთა შორისაც იმოძრავებს. ანუ თუ მე მტერი დავსვი ნებისმიერ პლატფორმაზე, თქვათ აი აქ, შემიძლია ორი წერტილი მივუთითო, თქვათ მარცხნიდან მარჯვნივ და ჩვენმა მტერმა უნდა იმოძრაოს აი ესე აქ. მივიდეს, მოვიდეს რაღაც სიჩქარით, რაღაც ორ წერტილს შორის კონსტანტური მოქმედებით. პირველ რიგში ჩვენ და შევთანხმდეთ იმაზე, რომ ჩვენი მტერი უნდა იყოს ზოგადი. ანუ მე რო მტერს დავაგდებ, ესე იგი სცენაზე, დიზაინერი თუ არ ლევერ დიზაინერი, ჩემი მტერი უნდა იყოს customizable, ანუ უნდა შემეძლოს ყოველ ჯერზე ახალი მტრის შექმნა არ უნდა მჭირდებოდეს. უნდა იყოს ისეთი საშუალება, რომ განვაზოგადო ამ ჩემი მტრის ქცევა. მოდით შექმნით რაღაც ობიექტი შვილად, რომელსაც დავნიშნავთ ორ წერტილს, რომელთა შორისაც იმოძრაობს. ესე იგი, დავამატოთ walking enemy-ის ერთი შვილი. დავუშვათ moving positions. და moving positions ჩავუგდოთ კიდევ ორი შვილი. იყოს position 1. ამას დავნიშნოთ რაღაც ვიზუალური. position 1 იყოს ყოველთვის ის პოზიცია, რომლისკენაც თავიდან იწყებს მოძრაობას. ხოლო position 2 იყოს პოზიცია, სადაც უნდა დაბრუნდეს, ასე ვთქვათ. ვთქვათ, ბრუნდებოდეს თავის ადგილას. ჩვენ გვაქვს ესე იგი მტერი ორი პოზიციით, ანუ მე თუ მტერი მინდა სხვაგან წავიღო და იქ მოძრაობდეს, მაგალითად აი ამ პლატფორმაზე დავსვა. position 1 შემოწევ და ჩემი მტერი უნდა მოძრაობდეს აი ამ ორ წერტილს შორის. მოდი დავუნდეთ სკრიპტში და ნახოთ, რისი დანახოთ გვჭირდება მტრისთვის სკრიპტიდან. პირველ რიგში გვჭირდება, რა თქმა უნდა, პოზიშენები. მოდით ეს პოზიშენები გავუტანოთ როგორც მასივი, game ობიექტების მასივი, public game object. new positions array. აბრუნდეთ, დავაწყოთ დაკომპილირებას და მოდით ეს new positions array იყოს ორი ელემენტია. პირველი, როგორც ვიცით, მიდის პირველად პოზიცია, ანუ ობიექტის პოზიცია, და მეორე, სად ბრუნდება. ასე იგი, პოზიციები გვაქვს სკრიპტში. მოდით მოძრაობის სიჩქარე. ანუ რა სიჩქარით იმოძრაობს. პირობითად, თქვათ, სიჩქარე იყოს 5. და ნახოთ, 5 როგორ უნდა გამოვიყენოთ. ესე იგი, მოძრაობის ფუნქცია დავწეროთ რაღაც. move enemy და ჩვენს სკრიპტში დავაკეთოთ ასეთი რაღაც. არსებობს ესეთი ფუნქცია move towards. move towards აქვს გადაკეთებული რამდენიმე კლასი. ჩვენ გვჭირდება ვექტორის move towards. ვექტორ 2 move towards ნიშნავს რაღაც არსებული პოზიციიდან რაღაც პოზიციაზე რაღაც სიჩქარით მისვლა. მოდი თავირჩიოთ ეს ფუნქცია. ესე იგი, ჩვენ გვჭირდება ყოველთვის ჩვენი ახლანდელი პოზიციიდან, ანუ transform ერთელი position, ანუ სადაც ვთქვათ. სად გვინდა რომ მივიდეთ? ჩვენ გვინდა მივიდეთ move positions array. move positions array 0-ანი. მაგრამ ეს 0-ანი არის უნდა განვაზოგადოთ, ამიტომ შემოვიყოთ ინდექსაციის ფლელი, აი ამ array-ის move positions array-ის ინდექსების ფლელი, ანუ ხან მივიდეს 0 პოზიციაზე, ხან მივიდეს 1 პოზიციაზე, ხან 0-ანზე, ხან 1-ზე. ამისათვის გვჭირდება ინდექსის გამრჩევი, ასე ვთქვათ.
who positions index counter. Თავიდან იყოს 0, რადგან მივდივართ 0-ვან move positions არის 0-ვანზე, ანუ 0-ვანი არის position 1, ხო, ის მივდივართ 0-ვან წერტილის ადგილას. Და ჩვენი speed-ი გამრავლებული time წერტილი delta time. Delta time-ი არის, როგორც ვიცით, თამაში არის ფრეიმების მიმდევრობა, რაღაც კადრების მიმდევრობა და ბოლო ორ კადრს შორის მანძილი. Delta time-ი ყოველთვის არის რაღაც რიცხვი. რა თქმა უნდა, რაღაც რიცხვი და speed-ის გამრავლებული delta time-ზე გვაძლევს რაღაც სიჩქარეს. ანუ speed-ი არის ნებისმიერი რიცხვი. Ну, сичкарас помрадет 2 кат შორის манძილზე, თამაშის 2 ფრეიმ შორის манძილზე. Да ეს ყველაფერი ვექტორ 2 მულტოვარცი უნდა დავაბრუნოთ ჩვენ პოზიციონში, ანუ transform position, საკუთარი თავის პოზიციაში. Transform position-ს მივანიკეთ ვექტორ 2 მულტოვარცი. Модит გამოვიძახოთ ეს ფუნქცია. მაგრამ სანამ გამოვიძახებთ, მოდი კიდევ ერთი ჩასწორება გავაკეთოთ. Ანუ, როდესაც ტერი მივა 0-ვან პოზიციაზე, ანუ array-ის 0-ვანში რაც წერია პოზიცია 1-ზე, array უნდა შეცვალოს ინდექსი და უნდა წამოვიდეს უკვე პირველ პოზიციაზე, ანუ 0-ვანი და შემდეგ პირველ შემდეგი ელემენტი. ინდექსი უნდა გავზარდოთ, ესე იგი. To transform წერტილი position უდრის იმ წერტილს, სადაც მივედით, სადაც მივიდოდით, ესე იგი, მოდით ჩვენ ინდექსი გავუზარდოთ, ანუ წავიდეთ უკვე მეორე ელემენტზე. დაზის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, move towards მოხდება move position array 1-ში. ანუ position 2-ში წამოვა უკვე უკან. და ამავე დროს მოდით უკან მოგრუნებისას ნებისმიერ წერტილს, როდესაც ნებისმიერ წერტილს მისვლისას და უკან წამოსვლისას, სანტინ წასვლისას ჩვენი პერსონაჟი, ანუ ტერი შევაგროვოთ, ანუ ჩავწეროთ ჩვენი ტერი local scale-ი, გავუკეთოთ -1, ანუ მოვახედოთ აქეთ თქვათ, ან იქით გაჩნი, ანუ ყოველ პოზიციის მიბრუნების შეცვლისას. Transform წერტილი local scales, მივანიჭოთ ნებისმიერ შემთხვევაში new vector 2 minus, ანუ x-ის მიმართ ვაბრუნებთ და როგორც ვთქვით, ნებისმიერ შემთხვევაში გვარყოფით ნიშანზე უნდა გავამრავლოთ. გინ დადებით იყოს, გინ მივარყოფით. და შესაბამისად იქ გასწორდება, უარყოფითი შემთხვევაში მინუს დაეწერება, დადებითი შემთხვევაში უკვე 2 უარყოფითი იქნება და 2 მინუსი არის პლუსი. ესე იგი, წერტ x-ში minus transform წერტილი local scale წერტილი x და local scale y-ს იგივე სწორედ. იგი local scale-ზე პიაკ არ შეგვიძლია არ ჩავწეროთ, იმიტომ რომ იმით თვითონ ხდება, როდესაც ჩვენ ორგანიზომილებაში ვართ და ვანიჭებთ local scale-ს new vector-ს. ანუ ნებისმიერ იმ ობიექტს, როგორც სამგანზომილებიან ტრანსფორმი, ასევე ორგანიზომილებიან ტრანსფორმიც რა თქმა უნდა გადაწყვეტული აქვს. მოდით გავუშვათ new towards რაღაც შეთქმას გვეუბნება. აა, რა თქმა უნდა, position-ში ჩვენ გვაქვს game ობიექტები, ამიტომ ჩვენ აქ ჭირდება უცებად game ობიექტის transform-ის პოზიცია. ჩვენ ჩამოწერით უკვე. წასაკითხი გავხადოთ, მარტივად წასაკითხი. ნახოთ, სწორია თუ არა. მიიღეთ შეცდომა. და transform positions რა თქმა უნდა, იგივე შეცდომა გვაქვს, ანუ game ობიექტთან ამოწყოთ transform. ამიტომ აქაც ჭირდება წერტილი position. Transform წერტილი position. ყველაფერი სწორია, warning-ები არ გვაინტერესებს და speed-ი მოდი იყოს 10, ცოტა ჩქარა ვამოძრავოთ და ნახოთ რა მოხდება. გავუშვათ. გაიქცა. მოდი ცოტა შევანელოთ. ასე იგი, ჩვენი პერსონაჟი ვიც ველოდებით რა აქ უნდა მოვიდეს და აქედან უნდა წავიდეს უკან. მოდის, მაგრამ წავიდა. მოდი ახლა დააპაუზეთ თქვენ ეს ვიდეო და ჩახედეთ კოდს,
ვისი ბრალი შეიძლება იყოს დააკვირდი თქვენ აი ამ პერსონაჟს მოძრაობისას. ესე იგი, თქვენ ალბათ უკვე დაბრუნდით თქვენი კოდიდან ვიდეოზე, მოდით მე შემოგთავაზებთ აი ამ შეცდომის გარჩევას, ასე ვთქვათ. მოდით გავუშვათ Unity და დავაპაუზოთ. დაპაუზებ არის შუა ლაგილაკი, ხოლო შემდეგი ვილაკი, მესამე ვილაკი არის ფრეიმებით გადასვლა, თითო კადრით გადასვლა თამაში. დავაკვირდით ჩვენ მტერს. ჩვენი მტერი, როგორც ხედავთ, მოძრაობს თავის მოძრაობის წერტილებთან ერთად. ანუ ჩვენი მტერი ვერასდროს ვერ დაეწევა ამ წერტილებს და არასდროს მოხდება აი ეს